მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ასეთ თემაზე, რატომ ხდება ისეთი რამეები თქვენ ცხოვრებაში, რაც თქვენი სურვილი საწინააღმდეგოა. რატომ ხდება თქვენი სურვილი საწინააღმდეგო ყველაფერი, აი ესე ვთქვათ. Ratom xteba, tkveni survili saწინააღმდეგო ragat ragatseebi. Aba shevkhedot erti. Tkveni tsarsuli maintereseps. Tkveni tsarsuli vnakhot pirvel rikshi. Oh, ak chans tkveni tsarsuli. Ven iqo es adamiani, romelits an situatsia, romelits zalyan dzimet gakhsendebat. Sheliba itkvas es iqo ragatsa tvirti. Tkveni tvirti. Ეს არის სიტუაცია, რომელიც აი თქვენს ემოციებზე ძალიან მოქმედებდა. ერთგვარი მოგზაურობა თქვენი ცხოვრებაში, აი აქ ხართ სადღაც. თქვენი მოგზაურობა თქვენ გიყვართ, ხო? აი ეს რაღაცა სათაგადასულო რაღაცეები. მიდიხართ რაღაც დაბრკოლება. Კიდევ მიდიხართ დაბრკოლება. Ну, პრინციპში ცხოვრება ეს არის. ხან გწყინს, ხან გვიხარია, ხან ვიცინით, ხან ტირი ვართ, ხო? Apa vnachot erti, tkveni tsarsuli. Nu mohta sulis kurneba. Gamodihat nelnela am tsarsuliden, upro sulat gamokhvedit ukve. Nakhit, sulis gankurneba, chans. Gamokhvedit am tsarsuliden, qvelaperi ari tkvens ukan, darcha ukve tsarsulshi, kho? Vnachot ekhla atspo. Atspos rogor khetavs. Atspos. Sada dabneuli khart, sait midi khart, ver gagirkveviat, kho, esea. Dabneuli khart, ai ragats gasasuptavebelia tkveni intuitsia, kvetsnobieri, goneba, ai ragats zalyan bevri usargeblo fikrebi gitrialebt da zalyan didi sisrabit, kaosurat gitrialebt ai es fikrebi, tavshi. Da es zedmeti fikrebi iskan unda gantavisuptet. Da ipikret kholot tkvens momavalze, tkvens აი კეთილ ნაბიჯებზე რაც შეეხება წარსულის მოგონებებს მისგან შეგიძლიათ მხოლოდ დაიტოვოთ ის სარგებელი რაც დაგეხმარება თქვენ აი ჭკუის სასწავლებელი მაგალითად ჭკუის სასწავლებელი იმიტომ რომ გამოცდილება ჩვენ გძენს ჭკუას გამოცდილებას ხო ესეა რა დანარჩენი უნდა გაასუფთავოთ ეს თქვენი გონება იმიტომ რომ ნახეთ რამდენ რამეს იტევს თქვენი გონება და აღარ არის სივრცე უკვე რომ უფრო სასარგებლო რაღაცაზე იფიქროთ. Სასარგებლო რაღაცაზე. კი ბატონო, წარსულში ჩაბღა უჭება. აი ნახეთ, წარსულზე ჩაბღა უჭება. დიახ, აი ეს არის ზუსტად რასაც ვამბობ. თქვენ პერსპექტივა გაქვთ, ძალიან კარგი პერსპექტივა, რომ წინ წახვიდეთ, რომ გამარჯვების სასმისი შესვათ, თქვენი წარმატები, თქვენი ბედნიერებიდან გამომდინარე. Magram rav uqot amas rom tken tsarsuls ver ekhsnebit da ver gamodikhat tken tsarsul fikrebidan rats moxta imanas es gaaketa imanis gaaketa imanase gagiketa da manase gagiketat moklet ra ai zaliani tan gaxsendebat su ragatsa tsudi ragatseebi da uarqopti ragatseebi ekha tken khart ai setnairat ro khelebi gaqt chamushrebuli da miqvebit tskhorebis dinebas rats ikneva ikneba ai ragatsa eseti da tan tsarsulze fikrot წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ და დანარჩენი რაც იქნება იქნება კი ბატონო დატოვეთ. წარსულის ფიქრებიდან გამოდით. Შემდეგ თქვენ ზოგადად სამყაროს ძალიან უყვარხართ. აი ამ ფიქრებს ეს ფიქრები ძალიან ამძიმებენ თქვენს განწყობას, ზოგად განწყობას. მე ვფიქრობ რომ თქვენ გჭირდებათ დამამშვიდებელი თუ არ სვავთ უკვე, რა ვიცი, დამამშვიდებელს. Ექიმი გეტყოდათ ალბათ რომ დამამშვიდებელი გჭირდებათ. იმიტომ რომ ამ ფიქრებს მიყავხართ სადამდე იცით, რომ თავის ტკივილამდე, თავის ატკიებამდე, რომ თქვენ გონიათ რომ ისევ ამ სიტუაციაში ხართ. Მოდით ნახოთ ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, რა განცდებია, რა ფიქრებია. Წარსული განვიხილეთ. Წარსული განვიხილეთ, ნახოთ ეხლა აწყო. აწყოს, აი ასე მდუმარე ხართ, გაწონასწორებული ხართ,
წარსულზე ფიქრობ, წარსულის ფიქრებზე, წარსულის ფიქრებში ხართ ჩაძირული. აი ზუსტად ეს. მთვარე საერთო ტაროში წარსულს ნიშნავს. ემოციებთან დაკავშირებული თქვენი ფიქრები. Arapris momcemi pikrebi. Of. Dagavshirebulia es pikrebi. Orgulobastan, konkretuli pirovnebis orgulobastan, mis saktsiltan, mis mokcevebtan. Tkvens mimarts mis daumsakhurebel nabijebtan. Akats chans is rom tkven zalyan didi dozit gamoavlinet tkveni grznoba. Da, თქვენ არ დაიტოვეთ თქვენთვის აი სამოძრო რაღაცა სივრცე. თქვენ ხართ წაკითხული წიგნი მისთვის, წაკითხულ წიგს კი როგორ ვექცევით? ვხურავთ და შემოვდებთ თაროზე. ხო ესეა? აი რაღაცა ესე, თქვენ ხართ წაკითხული წიგნი მისთვის. არ უნდა იყოთ წაკითხული, არ უნდა იყოთ ბოლომდე. ა ყოველთვის რაღაცა უნდა იყოს ამოსაცნობი. ყოველთვის უცნობი უნდა იყოთ თქვენი პარტნიორისთვის. Ორივე სქესისთვის ვამბობ ამას, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. თქვენ ყოველთვის უნდა იყოთ ბოლომდე ამოუცნობი თქვენი პარტნიორისთვის. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში გაგრძელდება ურთიერთობა. თუ თქვენ გამოამჟღავნებთ თქვენს გრძნობებს, თუ ფეხქვეშ გაეგებით და თუ ეტყვით, რომ მის გარდა სხვა არავინ არ არსებობს, იცით როგორი გაუფასიურება იცის ასეთმა გრძნობებმა, აი ესე ბოლომდე გაშიფრამ, იცი როგორი გაუფასიურება იცის? საშინელი. Მერე ნუ აღარ მოსთხოვთ თქვენს პარტნიორს, რომ რატომ აღარ გიყვარვარ. ამიტომ აღარ უყვარხართ. ამიტომ აღარ უნდა თქვენთან, რომ თქვენ თვითონვე გაუფასიურეთ თქვენი გრძნობა მის თვალში. მუხტი დავარდა. აღარ უნდა უბრალოდ მას ინტერესი აღარ აქვს თქვენთან. აწყო. Ацко. Ну, ехла чанс. Ну, თქვენ გამოდიხართ აი ამ რაღაცა სევდიდან თითქოს, ნახეთ, აი როგორც ეს აღმოცენებული ყვავილი არ, ну, რაღაც აი ამ მოწყენილი ქვებიდან, ნახეთ, მოწყენილი უციცოცხლო ქვებიდან ამოსული ყვავილი, რომელიც აქეთ იქით იყურება, თითქოს ახლად გამოგვიძებული. Უი რა კარგია გათენდა, უი რა კარგია ზამთარი. Musulan, gazapuli modis, da, și șemnec. Nu, moclet, ahlat, gamog, vizebuli, ha, ragat, ajam, ragat, iseti, imneulit, arsulis mere. Imneulit, arsulis mere, da, na, hotel, momaval, sugur, hedav, tkvens, momaval, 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 tkvens, energie, ar vici mes, ra, შემოქმედებით უნარი თუ რაღაცა. Როგორიც იყავით ადრე, ძლიერი, ის უნდა დაიბრუნოთ, ისე ვის იმიჯი და ისე იმას უნდა დაუბრუნდეთ იმ საქმიანობას, რომელშიც იყავით პოპულარული, ცნობილი, კარგი, სხვებზე უფრო ძლიერი. Ამ საქმეს უნდა დაუბრუნდეთ. Და აი ამ საქმის დაბრუნებასთან ერთად თქვენთან დაბრუნდება იმედის წმენა, სიცოცხლის წურვილი და აი, მოკლედ რო იყო, ნულიდან უნდა დაიწყოთ, იცით? თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი. ნახეთ, როგორ უყარხართ სამყაროს, როგორ ზრუნავს თქვენზე. ხელისგულზე გატარებთ. აბა შევეკითხოთ. ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? რატომ ხდება ყველაფერი თქვენს სურვილის საწინააღმდეგოდ? Თქვენი პიროვნება მაინტერესებს ახლა მე. Თქვენი პიროვნული მენტალური განვითარება, იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც ასეთი ფიქრები აწუხებს, ის არის უფრო დეპრესიისკენ მიდრეკილი. Მოდით ვნახოთ თქვენი მენტალური მდგომარეობა, როგორ გამოიყურება, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ოშოზენტავრო. გაცნობიერებულობა. Ადამიანი, რომელიც არის სუფთა სულის, ბავშვის სულის და ის უცბად აცნობიერებს, რომ რაღაც ძალიან ისეთ დაუნდობელ სამყაროში ცხოვრობს, რომელიც მისთვის მიუღებელია. ჩემო კარგო, იცით რა არის? ბევრისთვის მიუღებელია კი რაც ხდება სამყაროში, მაგრამ რას იზავთ? უნდა მოვერგოთ ამ სიტუაციებს, უნდა მოვერგოთ. აი სამყაროს მეერი განსაცდელი, ხო? თითოეული განსაცდელი სწორედ აქეთკენ მიდის, რომ ჩვენ გვასწავლის რაღაცას, ჩვენ გვასწავლის ნავიჯების ადგმას. Da, ginda tu ar ginda, unda auzco es nabijebi, ginda tu ar ginda.
Vnachot aba, rogor chans tkveni nabijebis atsqoba. Ibatono nendela tsdilobt tkven. Otkhiani esa ikve harmonizireba, ukve gatsonasoreba, emotsiebtan dakavshirebt, emotsiebis martva da tkveni ai ak ragatsa iseti zalyan areuli pikrebis gandevna, rogorc ai mogrobluloba, kho gadaipanteba kholme, rakvia imas. Grublebi ro gadava tsidan. Ai ise moitsmindeba tkveni ase tsnobiereba, tkveni azroneba, tkveni goneba, gaitsmindeba. Amisatvis kargi ikneba tu mimartavt meditatsiul teknikas, lotsvebs, ise ernet garet pekhit, ivarjishet dakavdit tkveni saqvareli sakmianobit. Zalyan gamogadgebat. Vnakhot ekhla kho, imas vambodi da rato khteba qvelaperi tkven satsinavlogot, amiton tkven ar khat momzadebuli. Ბავშვობაში ეტყობა გეუნებოდათ დედა ან мама ან ვიღაცეები რომ თქვენ ამას ვერ გააკეთებდით. როდესაც თქვენი საქმე არ იყო, შენ მაინც არ გამოგივა ეს და რა გინდა? არ გეუნებოდათ ვიღაც ვიღაცეები არ გეუნებოდნენ. ამ დროს თქვენ ხართ ძალიან დიდი პოტენციალის ადამიანი და უბრალოდ ჩახშობილია თქვენში აი ეს თქვენი პოტენციალი, თქვენი სურვილები. მიაგენით, შეიცანით საკუთარი თავი და გააცოცხლეთ აი ეს პოტენციალი. Თქვენ ბევრი რამე შეგიძლიათ ბევრზე უკეთესად და აი ეს არის ღვთისმადლი სწორედ რომელიც თქვენ უნდა გამოიყენოთ. აი ნახეთ ჩანს კიდევაც შესაძლებლობები, ნახეთ რამ ხელა შესაძლებლობები გაქვთ, შეხედეთ. არწივი აჭრილი ცაში. არწივი ხო ძალიან ძლიერი ფრინველია, შეხედეთ. აი ესე შეგიძლიათ თქვენ რომ აიჭრათ ცაში, ასე ვთქვათ, წარმატებულ ველზე გახვიდეთ, წარმატებულ ველზე და თქვენი თავი იგრძნოთ აი სრულფასოვან ადამიანად, ძლიერ ადამიანად. თქვენ ხო აქამდე ვერ გსნობდით ამას. დათგუნული იყავით, წარსულში შეგხვდათ ესეთი სიტუაცია, რომელმაც კიდევ უფრო დათგუნათ. აი ეს. აბა ვნახოთ მომავალს როგორ ხედავს თქვენს მომავალს. გაშვება, რა თქმა უნდა. გირჩევთ ტარო რომ გაუშვათ ეს. გასაშვები თქვენი ცხოვრებიდან უნდა გაუშვათ, ისე რომ უმტკივნეულოთ. უმტკივნეულოთ. Ძალიან კარგი გამწმენდია წყალი. შეგიძლიათ შხაპი გადაივლოთ ხოლმე. Ძალიან კარგი გამწმენდია ცეცხლის ალი. Შეგიძლიათ ნებისმიერ დროს, როცა ჩაის სვაფთ დილით საუზმეზე ან სადილის დროს ან ძილის წინ, უნდაც არასოდეს არ დატოვოთ ანთებული სანთელი. Არასოდეს ჩააქრეთ და ისე გადით ხოლმე სახლიდან. Აი ესე, როცა ვთქვათ, კითხულობთ ან რამეს აკეთებთ, აინთეთ სანთელი წინ. Სანთლის ალი ძალიან კარგად ასუფთავებს ბიოველს. Იხვევს სანთლის ალი ყველა უარყოფით ნეგატიურ აიმ რაღაცა ენერგიებს და წმენს ბიოველს. აი აქ ჩანს ნახეთ ტრანსფორმაცია. თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი დგება. ეს არის ფენიქსი, ფრინველი ფენიქსი, რომელიც მითის მიხედვით უნდა ჩაიწვას, რომ შემდეგ აღდგეს, რომ შემდეგ ხელახლა დაიწყოს ცხოვრება, ხო? ასე ხართ თქვენც, რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ჩაგწვათ, აი ასე ვთქვათ, ამ სიტუაციამ, დეპრესიაში ჩაგაგულთ, ეღა დრო არის უკვე, რომ დადგეთ ხო ფეხზე. ამ გამოცდილებიდან მიიღეთ რაღაცა ჭკუა, გონება, სიბრძნე. თქვენ უნდა იყოთ ახლა გაძლიერებული, იმიტომ რომ გაქვთ ძალიან დიდი პოტენციალი, ისევ და ისევ შეგახსენეთ პოტენციალი, დიდი უნარები გაქვთ თქვენ. აი ეს უნარები უნდა გააღვიძოთ. ენერგეტიკულ ქანქარებმა ყველანაირად ეცადეს, რომ თქვენში დაერთგუნა ეს უნარები. ჩაეგდეთ დეპრესიაში. აი ეს კონკრეტული პირი, რომელიც გამოჩნდა. ენერგეტიკული ქანქარა ეს ტიპიური, სხვა რაფერი, დემონი. რომელსაც დემონებსაც ვეძახით. ენერგეტიკული ქანქარას, ანკესის სხვეპლი აღმოჩნდით თქვენ წარსულში. მაგრამ ეხლა ხო აღარ არის, ხო? აღარ არის, გაუშვით. გაუშვით წარსულში როგორც ცუდი მოგონება. მაგრამ ამავე დროს სასარგებლო თქვენთვის, როგორც გამაძლიერებელი სულიერად, მენტალურად. დიახ, ნამდვილად, ნამდვილად გამა თქვენ უნდა იყოთ აქ წესით ძალიან გაძლიერებული. და თქვენს თავში ნახავთ აი ამ ძალებს, აუცილებლად ნახავთ ამ ძალებს. და ვნახოთ თქვენ გაძლიერებული უკვე მომავალში. იმდენად გაძლიერებული რომ უკვე მე მგონი გადაჭარბებულიც მოგდით. ხო, თქვენს თავზე აწესებთ რაღაც კამერებს, რა ქვია, კონტროლს. კონტროლს აწესებთ, რომ წარსულზე აღარ იფიქროთ. არ გინდათ ეს ბუნებრივად უნდა მოდიოდეს. უბრალოდ გაიაზრეთ, რომ
წარსულის ეს განსაცდელი იყო უბრალოდ თამაში ენერგეტიკულ ქანქარებთან, ენერგო ვამპირთან, თუნდაც დემონთან და თქვენ უბრალოდ ვერ ჩააბარეთ გამოცდა. Სადღაც სამიანზე, ორიანზე, ხა, აი ესე. Ეს არ იყო. Მოკლედ სამყაროს მიერ განსაცდელზე თქვენ ვერ ჩააბარეთ გამოცდა სამყაროს მიერ გაკვეთილზე. Ნახეთ ჩანს აი ასეთი პირველი არკანი, პირველი არკანი ჩანს ადამიანი სამყაროსთან დაახლოვებული. პირველი ეს არის დასაწყისი, ერთი. ერთი არის ციფრი, რომლიდანაც ყველაფერი იწყება, ხო? 1, 2, 3, 4 და ასე შემდეგ. Თქვენი ახალი ეტაპი იწყება თქვენ ახალ ცხოვრებაში. ახალ რაღაც ნაბიჯებს დგამთ, ძალიან საინტერესო ნაბიჯებს და შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ ეს თქვენ ხართ. Ადამიანი, რომელიც უხმობს სიმშვიდეს, სიწყნარეს, სამყაროსთან დაახლოებულია, სამყაროც ეხმარება მას და ასე შემდეგ. Ძალიან კარგი. Და ვნახოთ მეორე არკანიც. კი ბატონო. თქვენ აღმოჩნდით ძალიან ისეთ მოწყვლად ფენაში, ადამიანთა მოწყვლად ფენაში, რომელიც ადვილად ექცევა ამ ზეგავლენების ქვეშ. Დიდი სიყვარული ზეგავლენის ქვეშ. Ну, ნებისყოფის სისუსტი ეს, სხვა არაფერი. Მოკლედ, აქედან ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ აი ეს არკანი, ეს, ხოლო ეს და აი ესეც. ესეც სადაც ჩანს თქვენი შესაძლებლობები. Რომელიც უნდა გახსოვდეთ, რომ ეს თქვენ შეგიძლია, თქვენი პოტენციალი. ეს არის თქვენთვის პროგრამა. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და რომ იყავით ტაროს არხზე ჩემთან ერთად. გამოხატეთ მადლიერება ტაროს კი არა და ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ტაროსთვის. თქვენთვის პირველ რიგში და ტაროს არხის წარმატება გამითარებისთვის. შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილი აქვს, ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ასე მუშაობს ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენთვის და ასე გვეხმარება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.